ლანა ღურცკაია მეხუთე კლასში იყო, როცა საკუთარ დაბადების მოწმობაში დაბადების სულ სხვა თარიღი ნახა. უკვე სრულწლოვანს ბებიამ გაუმხილა, რომ ნაშვილები იყო. ხობის სამშობიაროში დაიბადეო და იქ მუშაობდა. დედა ჩემის კლასელი იყო და მეზობელი, ახლო მეზობელი. ქალბატონი ნანი პერტახია, გვასალია. ბებიამ მითხრა, რომ ნანისთვის ქონდაო დაბარებულიო, რახან სიმსამშობიაროში მუშაობ და თუ გამოჩნდებაო ბავშვიო, გაგვაგებინეთო. ბავშვი მართლაც გამოჩნდა. როგორც ჩვენი რესპონდენტი გვეუბნება, მამისა და ბებიისგან იცის, რომ ნანი პერტახია იყო შუამავალი და ოჯახმა ბავშვი ნისიად იყიდა. სამშობიაროდან რომ წამომიყვანეს, ბებიას თქვია, რომ ცოტახანიო ჩემთან მეყოლებაო, ძალიან წონით პატარა ვყოფილვარ და ცოტა მოიმატოსო წონაში და მერე წაიყვანი. უკვე სამშობიაროდან ბებიასთან ვარ, რამოდენიმე დღე გასულია და შემოუთვალა თურმე ჩემს მშობლებს და მათ მშობლებს, რომ თანხა არის გადასახდელიო, ნახევარი თქვენ დადეთ და ნახევარს მე დავდეთ. ლანა ვარაუდობს, რომ არა სანდო შუამავალი ახალშობილს სამშობიაროდან ნისიად არავინ გამოატანდათ, რადგან გარანტია არ ექნებოდათ, რომ შვილებელი თანხას გადაიხდიდა. მე მუშაობდი და დანაშაული ის მაქვს, რომ მუშაობდი. რაში, საიდან რაში ვარ გარეული, არაფერში არა ვარ. ამიტომ ჩემთან ამ საკითხზე ნურავინ მომოვა. სამეგრელოშივე სენაკში 1978 წელს დაიბადა და გურჯაანის რაიონში გაშულდა ნიკოლოზ ბეგაშვილი, რომელმაც 13 წლის ასაკში კლასელებისგან გაიგო, რომ ნაშვილები იყო. მისი მეუღლე თამარ სონღულაშვილი გვიყვება, რომ მისი ქმრის აღმზრდელი მშობლები დიდხანს ეძებდნენ ჯანმრთელ, მამრობითი სქესის ახალშობილს, რომ ეშვილათ. ბავშვი სენაკში მცხოვრებმა ქეთევან გვასალია მუშოვათ. ახალშობილში 3000 მანეთი გადაიხადეს. მე ვიცი ქალბატონი ქეთინოსგანაც, რომ დადასტურებულად ბავშვი არის მუშკუდიანი. ამაში გამოგვიწყდა შარშან, როდესაც მე ტელეფონზე ვესაუბრე მას. ყველა ინფორმაცია აქვს ნინო გოგოლსო, რომელიც იყო ექრთანი საავადმყოფოში. ბევრი ძებნის შემდეგ აღმოვაჩინე, რომ თურმე ეს ქალბატონი უკვე საკმაოდ დიდი ხნის წინ გარდაიცვალა. და ამ ადამიანებმა მე მომატყუეს, ასე ვთქვათ, გზა ამიბნიეს. სენაკის სამშობიარო სახლი, საიდანაც ბიჭი გაშულდა, სამოქალაქო ომს შეეწირა. დაიწვა არქივიც. მის ადგილზე ახლა მხოლოდ ნანგრევებია. სენაკში ვეძებეთ ქეთინო გვასალიაც, თუმცა როგორც მის მარ ძალმა გვითხრა, ის რამდენიმე წელია თბილისში საკუთარ ქალიშვილთან ცხოვრობს. მოვიძიეთ მისი ქალიშვილის ნომერიც, რომ ქალბატონ ქეთინოს გავსაუბრებოდით. მან ჩვენს ზარებს არ უპასუხა და მხოლოდ მოკლე ტექსტური შეტყობინება მოგწერა. ქალბატონ თამარს ცდარი ინფორმაცია აქვს მოწოდებული. გაშულების პროცესში ნამდვილად არ მიუღია მონაწილეობა დედაჩემს. ქალბატონი თამარისთვისაც მილიონჯერ არის ეს ახსნილი და მისი მეუღლისთვისაც, როცა დაგიკავშირდებათ, დედაჩემი უფრო კარგად აგიხსნით. თითქმის იდენტური ისტორიები აქვთ ნინო ფერაძესა და ირმა მახარაშვილს. ორივემ პირველ სამშობიაროში იმშობიარა. ორივეს ოჯახის წევრებს მესამე დღეს უთხრეს, რომ ახალშობილები გარდაიცვალნენ და ორივეს მშობლებს თხოვეს, რომ ეს ამბავი ქალებისთვის შეძლების დაგვარად დიდხანს არ გაემხილათ. 1994 წლის 21 თებერვალს გამთენიას შემეძინა პირველი შვილი, ქალიშვილი. მოვიდა თემური არაბიძე, რომელმაც მართლაც მამშობიარა მე. ბავშვი როგორც კი დაიბადა, აი როგორ გითხრათ, უბრალოდ თვალი შევავლე და უცებ გაიყვანეს ბლოკიდან. მეორე დღეს შემდეგ შემოვიდა სუსტი გოგონა სამეცნო ბავშვის ექიმად და მითხრა, რომ ცოტა დამძიმდაო ბავშვის მდგომარეობა. ნინოს კატეგორიული მოთხოვნის მიუხედავად შვილის ნახვის უფლებას არ აძლევდნენ. ავიპარე და დაველოდე, რო ექთანი გამოვიდა და თვალს რომ მიეფარა, შევიპარე. შევიპარე და მე ჩემი თვალით ვნახე ხა მაშინ პილონკები ჩემი, რომელი იყო ადვილად საცნობი იყო, რა თქმა უნდა. და ვნახე ბავშვი, რომელიც აი ჩვეულებრივად არაფერი არ, ან თუ მძიმეც უნთქავდა თქვათ, ან არანაირად არაფერი. დაახლოებით 3-4 წუთში შემოვიდა ექთანი და ლანძღვით გამომაგდო გარეთ. კიდევ რა ეჭები მქონდა. ესე იგი, თქვენო ამაზე არ შეწუხდეთო?
აქო გვაქვს ეზოშიო ჩვენო სასაფლაო, ბიზნესაო, ჩვენსო ჩვენ მივხედავთო, დავასაფლავებთო. სანამ გამოწერდნენ მასთან პალატაში უცნობი ქალი შევიდა, რომელიც სამშობიაროს თანამშრომლად გაეცნო და უთხრა, რომ ნინოს იმ საბუთებზე უნდა მოეწერა ხელი, რომ მისი შვილი კლინიკაში სამკურნალოდ რჩებოდა. თუმცა ფურცელზე რა ეწერა, ამის წაკითხვის საშუალება არ მისცეს და მხოლოდ ბოლო ფურცელზე მოაწერინეს ხელი. დედა დადიოდა ყოველ დღე ვითომ სამშობიაროში, პილონკებს ასველებდა, მიქონდა რომ მე მართლა ეჭვიარა მეღო ამ ყველაფერზე და ბოლოს და ბოლოს ცოტა რომ მომჯობინდი, მე ვუთხარი რომ დედა მეთქი დღეს მეც გამოყვები და აი ასე სამი თვის მერე შემთხვევით დედა იძულებული გახდა რომ ჩემთვის ეთქვა სიმართლე. ოთხი შვილი მყავს გაჩენილი. ვითომ რაღაცა ნუგეში სიტყვები იყო ის რომ აი კიდევ გეყოლება ახალგაზრდა ხმა ის ტკივილი მე სანამ ცოცხალი ვარ ყოველთვის თან გამყვება და ამას არც მომდევნო სამშულს ეს არ გაუნელებია ჩემს გულში და ჩემს სულში. ხო და მე უბრალოდ მაინტერესებს რომ ძალიან დიდი ეჭვი მაქვს რომ ჩემი შვილი არის გაშულებული. არ მაქვს უფლება ესეც გავიკითხე რომ მე ან ექსგუმაცია მოვითხოვო რომ გავარკვიო თუნდაც ჩემი სული რომ დავიმშვიდო. მე ჩემი შვილი დავმარხე მართლა? ირმა მახარაშვილი ვეტერანი სამხედროა. ის საქართველოს შეიარაღებულ ძალებში ყოფნის დროს ერაყის მისიაში ციღებდა მონაწილეობას და 2008 წლის აგვისტოს ომშიც იბრძოდა. 1989 წლის 11 აპრილი მაშინ იყო გლოვის დღე. რო სამშობიაროში მომიწია დიდი თვე წასვლა და დედამ და მამამ რო წამიყვანეს მეოთხე სამშობიაროში მელოდებოდა აყვანილი ექიმი და იდგა ციხეებთან ორთაჭალაში ტანკი ვირუსად მიიღება და არ მაინტერესებს წაიყვანეთ იქო და ისე აღმოჩნდეს უცხოდ პირველ სამშობიაროში. ირმა მტყუპები გოგო და ბიჭი გააჩინა, რომლებმაც დედასთან 1 საათი გაატარეს და შემდეგ ბებია ქალმა ახალშობილთა ბლოკში წაიყვანა. ამის მერე ირმა შვილები აღარ უნახავს. ერთხელ დავინახე მაიამ დივანი გაიარა. კითხე ჩემ ბავშვების მაინტერესებდა მეორე დღეს რატო არ მოგყავთ ძუძუზე თქო და ინკუბატორში არიანო პატარები არიანო და შენ მაგაზე ნუიდარდეო ბავშვებსო არაფერი არ შეჭდება თქო და ყველაფერია. ირმას თქმით სამშობიაროს პერსონალი საეჭოდ ინტერესდებოდა მისი გენეტიკით. ჰქონდა თუ არა მას და მის მეუღლეს რაიმე ტიპის ქრონიკული დაავადება და ეუბნებოდნენ რომ ბავშვები კარგად იყვნენ და რომ უბრალოდ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობით ინტერესდებოდნენ. შემოდის ერთხელ და მეუბნება რომ ირმა ეცადი ადექი მოგეხმარები, უნდა შევიდეთ, განყოფილების გამგესთან უნდა შევიდეთო და რატო მეთქი და არ ვიციო, მითხრესო და მე მოგეხმარებიო. როგორც კი შევედი კაბინეტში, ნენე, დედა ჩემი იყიდა მაგიდასთან, ну ის ექიმი, ის მამშობიარა განყოფილების გამგე იყო, მაშინ ესეთი ჩაბსკრული ღიფიანი კაცი. ეს ექიმი მეუბნება, არი ნერვიულო, ეხლაო შენ რო გაგიყვანენო, მკერდს გაგიკრავენო. არ არისო საჭირო, იმიტომ რომ ბავშვებიო არიან ინკუბატორშიო, მაინც ვერ აჭმევო და რომ გაგწერთო, როცა გინდა მაშინ მოდი და ნახე ბავშვებიო. მან მხოლოდ რამდენიმე კვირის შემდეგ გაიგო რომ შვილები აღარ ჰყავდა. თუმცა ეს არასდროს სჯეროდა და ბავშვების ძებნას განაგრძობდა. თუმცა როგორც აღმოჩნდა, მისი მშობიარობა არსად ფიქსირდებოდა. მას აქეთ დასდეს ბრალი რომ ცრუობდა და თვითმარქვია იყო. ირმა ახლა ამერიკაში ცხოვრობს, მაგრამ შვილების ძებნა არ შეუწყვეტია. დარწმუნებულია რომ მისი ორივე შვილი ცოცხალია და რომ მათ აუცილებლად იპოვის.